2007 წლის 7 ნოემბერს მე ვიყავი ტელეიმედში, ემზადებოდით პოლიტიკური თოქ-შოუსთვის ღია ეთერი. მე ვიყავი პროდიუსერი ამ გადაცემის ერთ-ერთი და ყავდა უამრავი სტუმარი, მოწვეული თუ არ ვცდები 29 სტუმარი და ვემზადებოდით გადაცემისთვის. მე პირადად ვიყავი მესამე სართულზე. იქ იყო ჩვენი ოთახი განლაგებული, განთავსებული. სხვათა შორის მახსოვს, რომ მთელი დღის განმავლობაში იყო ეს ხმები, რომ შეიძლება აქაც შემოვიდნენ. მას მერე რაც რიყე დაარბიეს, უფრო თითქოს რეალისტური გახდა ეს. უბრალოდ სხვათა შორის ყოველი შემთხვევისთვის ავდექი და მანქანა გადავაყენე მოშორებით ტელევიზიიდან და შემდგომ დავბრუნდი. მაგრამ ეს იყო რაღაც ავტომატურ რეჟიმზე. ნამდვილად ვერ ვუშვებდით რეალურად თუ გაბედავდნენ და ტელევიზიასაც დაესხმებოდნენ თავს. ზუსტად 20 საათი და 40 წუთი იყო, ქრონიკა მიმდინარეობდა და დასასრულისკენ, როდესაც ეს შემოჭრა მოხდა. საშინელი ხმები ისმოდა, საშინელი მე ჩემი კოლეგებისგან ვიცი და მე კადრებშიც ვნახეთ, რომ ეს არ იყო შემოსვლა, ეს არ იყო არც კი შემოჭრა, ეს იყო თავდასხმა. შემოჭრაც არ არის სიტყვა. შემოვიდნენ სპეცდანიშნულების რაზმის შემოვარდა. აგრესიაც არ ქვია ამას, აი ტერორისტები რო უნდა აიყვანო და ტერორისტები რო უნდა გაანადგურო, აი რაღაც აი ამ განწყობით ლეწავდნენ ყველაფერს გზაზე, აბსოლუტურად ყველაფერს, აპარატურასაც კი გზაზე შეხვდებოდათ. ჩვენი კოლეგები პირველ სართულზე ყველანი დააწვინეს ხელებით წინ, იატაკზე პირდაპირ. შეანგრიეს საეთეროს კარები, მოკლედ მიზანი იყო სასწრაფოდ ტელევიზიის გათიშვა. მაუწყებლობის. და აი ამას ეძებდნენ საიდან და ამიტომ ყველაფერს ლეწავდნენ. ეს იყო მიზანი. აუცილებლად დააღვნიშნო, რომ რაც არ უნდა კანონიერი ყოფილიყო ეს შემოსვლა, მათი მხრიდან კანონიერად გაფორმებული, ეს არ იყო როგორც აღვნიშნეს შემოსვლა და შემოჭრა, ეს იყო თავდასხმა. მაგრამ უნდა აღვნიშნო, რომ არავითარი დოკუმენტი ჩვენ არ მოგვსვლია, რის საფუძველზე იყო ასეთი აქტი. ეს მხოლოდ მოხდა შემდგომ დღეს, როდესაც მაშინდელმა პროკურორმა ნიკა გვარამიამ მიმართა სასამართლოს, რომ დაყადაღებულიყო ტელეიმედის ქონება. ოღონდ წინა დღეს დარბეულები ვიყავით. საღამოს, როდესაც ეს ყველაფერი მოხდა, გვიან გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა. ანუ არავითარი კანონიერი რაღაცა, ან უკანონო რაღაცა იურიდიული დოკუმენტი არ არსებობდა ამ დროს, როდესაც ეს ხდებოდა ტელეიმედში. ჩვენ ვიყავით მესამე სართულზე, ამოვარდნენ მობილური ტელეფონები ეგრევე დაგვაყრევინეს ძირს. გითხრეს რომ კედელთან დამდგარიყავით და არ გამძრეულიყავით. ეს ახლა მოყოლით, ხო? ძალიან ესეთი სუბუქი სურათი შეიძლება იყოს. მე თუმეტეს რასაც თქვენ აქ ისმენთ დღეების და განმავლობაში. წარმოუდგენელ ისტორიებს. აქ იყო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური, თუ არა ფიზიკური განადგურების შიშის ჩანერგვა, რომ შენ რო ჟურნალისტი გონია თავი, შენ რო ბოდიში ამ სიტყვისთვის ტლიკინებ პირდაპირ ეთერში და ასე შემდეგ. არავინ არ ხარ ჩემს პირობებში. გაგანადგურებ დღესვე ფიზიკურადაც თუ კი დამჭირდა. აი ამის განცდის განცდა იყო დაეტოვებინათ ეს განცდა ჩვენში მთელი ამ ძალადობრივი კამპანიის. ჩვენ ვიყავით აბსოლუტურად უფლება აყრილები. ერთმანეთთან საუბრის ფაქტიურად უფლებაც არ გქონდა, იმიტომ რომ ჩვენ შორის იდგნენ ნიღბიანი ადამიანები. მე დააღვნიშნო, რომ იმედი გაივსო აბსოლუტურად გაუგება, აი ყველანაირი ჯურის ადამიანით ყველას ნიღბები ეკეთა. ეს არ იყო მხოლოდ სპეცდანიშნულების რაზმი. აქ იყვნენ სამხედრო ფორმიანებიც, ჯისიანებიც, მოკლედ სოდიკუდი, არ ვიცი, ყველა თანამდებობის თუ რაღაც რანგის ადამიანი იყო შემოსული. ეს გაგრძელდა რამდენიმე ხანს, შემდეგ დაგვამწკრივეს. აი გინახიათ ხო ფაშისტური გერმანიის რეჟიმში რაღაც მწკრივად კონცლაგერებში ესე დააყენებენ. დაგვამწკრივეს, ეს იყო მკაცრად გაკონტროლებული, რომ ამ მწკრივს არ უნდა გავცდენოდით. ჩამოგვიყვანეს კიბეებიდან, იქ რაღაც გარკვეული დრო ქვემოთ ვიყავით, არ ვიცოდით რა გველოდა, არ ვიცოდით სად როგორ და გამოგვიშვეს ლიუბლიანას ქუჩიდან. მანამდე ჩაკეტილი იყო იმედი. დავინახეთ
იმედის დაცვის თანამშრომლები წილს ზემოთ შიშვლები როგორ ეყარნენ მიწაზე. აქ პირველ სართულზე თანამშრომლებს იარაღსაც უმიზნებდნენ, ყუმბარტყორცნებიც ეკეთათ სამხედრო ფორმიანებს. და ლუბლანას ქუჩაზე რომ გამოვედით, აქ დაიწყო ყველაფერი ჩვენთვის პირადად, იმიტომ რომ ძალიან მემცნაურა უკვე ბრუნდებოდა და საოცრად ჩახერგილი იყო ეს ქუჩა სასწრაფოს მანქანებით, უამრავი სასწრაფოს მანქანა იყო და ფიქრობდი რომ რა საჭიროა ეს მანქანები თითქოს და ფიზიკურად გადავრჩით. დავიძარით ტყეპარკისკენ დიღმის და ერთად მივდივართ ამ გუნდის წევრ გადაცემის წამყვანები, პროდიუსერები, ასევე რამდენიმე ადამიანი, ბევრი ვიყავით. და უცბად რაღაც 200 მეტრი რომ გავიარეთ, აი ესე აპრიალ და ანათთა ციმციმები და დაიწყეს სპეცრაზმის წარმომადგენლებმა, რაღაც რობოტებმა ეს ფარებზე ხელკეტების რახუნი და დაიძრნენ ჩვენსკენ. მოკლედ გვდიეს, დაიწყო დარბევა. ვინსად ეს ძალიან ისეთი სიტუაცია იყო, ვინსად გავრბოდით, მაშინ ხო ხვდებით, განცდა იყო, რომ ეს რობოტი მოდის და თავში გირტყავს და ცხოვრება მთავრდება. შემდეგ დავინახეთ ჩემი მეუღლე და ინგა გრიგოლია, რომლებიც ინგას ფილტვის ოპერაცია ჰქონდა და ვერს უთქავდა და ირაკლი ინგას მიათრევდა, ასე ვთქვათ და გაიქცნენ ტყისკენ. და სოფლი მოდი აქეთო დამიძახა და მეც წავედი. ამასობაში ბევრი ერთმანეთს დავშორდით ვისაც გარბოდა და ამ ტყეებისკენ რამდენიმე ადამიანი გავიქეცით. ესენი გამოგვეკიდნენ ამ ტყეებში. რამდენიმე ტყვია ირაკლის მოხდა ცრემსადენი გაზი, არ ვიცი რა ვისუნთქეთ. აი ესე დავარდნით ადგომით რაღაცნაირად კორპუსი დავინახეთ და ამ კორპუსის მაცხოვრებლებმა შეგვიფარეს, მიგვათრიეს, აგვიყვანეს და ჩავკეტეს ოჯახებში. და გვეუბნებოდნენ რომ გეხვეწებით, ჩუმად იყავით, იმიტომ რომ აქ ვიღაცა ცხოვრობს და არ გაიგოს რომ ესე შეგიფარეთ. აქ ასე ვიყავით, იყო ორსული დიანა ტრაპაიძე, საკმაოდ დიდი ორსული იყო, მერე ჩუმად საათების მერე მოვიდა სასწრაფო დახმარება და პირველი დიანა გაუშვით, ცხადია. ინგაც მოხდა სამავტყოფოში და როდის რაღაცა მანქანა მოგვაკითხა თანამშრომლის, რომ გაიგო რომ აქ ვართ და გამოგვაპარა ამ ოჯახიდანაც. რა თქმა უნდა, ჩვენ იმედში ვეღარ შევედით ერთი თვის განმავლობაში. ეს იყო იმის დემონსტრირება, რომ არავინ არ არსებობს ამ ქვეყანაში, არავითარი ჟურნალისტი, თუ კი მე გადამეღობები. იმიტომ რომ ტელეიმედს ქონდა თავისი სარედაქციო თავისუფალი და ობიექტური პოლიტიკა და ტელეიმედი აშუქებდა იმას, რაც არ აწყობდა სააკაშვილის რეჟიმს და პირდაპირ მათი აღქმით და ალბათ ასეც იყო, ღუპავდა რეპუტაციას და საერთოდ ამ რეჟიმს. აი ეს იყო ეს დღე.